ხალხო რომ წვდეთ ის ლურჯით რო არის ხალხო ეს ჩემი სახლია გემისახლიაო ვიწყე ჩემთვის ჩემ სახლს ცოტას აი ამას გავაკეთებ. ავავსებ ხალხო იმენა. ავავსო იმენა ხალხო. დღეს მაინკრაფტს ვიღებ ხალხო მართლა რომ ვწდეთ. იმენა გამოიწერეთ ჩემი არხი, დააფოლოვეთ და კომენტარი და დალაიქეთ. კეთ ხალხო დალაიქეთ. ლაიქ მიშეთ ლაიქ და ისეთ. ხალხო ახ. აუ იქეთ მე გავაკეთე ლავა. და ესა თქვენი ბასეინი, მამა. საჭმელი მინდა ზუსტად ხალხო. ავიღოთ. ნახეთ აქ ხალხო რეები მაქვს რო. აქ მაქვს აგურები და ის კიბე, ე ეს დავიდგათ ისე მაგარი რაღაცა ხალხო. ეს მინდა ძალიან. იმიტომ ორსართულიან სახლს, ანუ სამსართულიანი სახლი უნდა ვაშენო სადღაც. მაგინდა სამსართულიანი სახლი აგიშენო ესა? შეგიძლია, ჯერ ორიანიც გვეყოფა, მაგრამ შეგიძლია სამიანიც გააკეთო. ცოტა კაი აგურები. მაგრამ რომელი აგური გინდა აქედან? რა? ან აქედან? რა ვიცი, შენ რომელიც გაგიხარდება, აი ლურჯი აგურით გამიკეთე თუ შეიძლება. ამით? არა, აი ამით. თუ გაქვს. აბა, გაქვს მარაკში. თუ არ გაქვს? მაქვს, მაგე. მოა, გონია. მოდი აბა მანახე როგორ ამიკეთებ. ახლა უნდა უშენოთ ამ მხრით მამაჩემს მეორე სართული რა. ჯერ ამ ხლაზე ავიდეთ, იმიტომ რომ სამსართულიან სახლსაც ვუკეთებ ხალხო. და იქნება ფანჯარებიც. მინდა მაგ ფანჯარები. ხო, ერთი ფანჯარა გაგვიკეთე მზის მხარეს. მზე იქეთაა. ხო, ნუ საითაც არის. თუ საერთოდ არ გინდა ფანჯრები. მე არ ვიცი, როგორც მოუხდება, ისე გააკეთე, სანდრო. თან აჩვენე მეგობრებს როგორ უნდა გააკეთო და თვითონაც შემოგიერთნე მერე და ერთად ითამაშებთ. ხალხო, ხო? ანუ ჩემ ხალხო, ჩემ ძმა აქ არაა. ცოტა სადღაცაა და რა სახლშია, მაგრამ ცოტა რაღაც კარგადაა, მაგრამ დედაჩემი არ ურეკავს. იმიტომ რომ ხვალ გადმოვა, არა უშავს. რა ხვალ გადმოვა დღეს უნდა გამოვიდეს. აა, კაი, დაველოდოთ და გადმოვა მაშინ. სოფომ ეგრე თქო. კარგი მე. ან დედამ. პინ პინ პინ. კაი, ეხა ეგ კედელი ააშენე და ნახოთ რა გამოვა. მე პირველ სართული უფრო კარგი აგიშენე. კაი, მერე პირველ სართულს დაათვალიერებინე ხალხს, თუ გინდა. ხალხო, პირველ სართულზე და გათვალიეროთ რა ხდება. კედელი დაანგრიე რო ჩაძვრე? ხო. კიბე რო გამიკეთო არ შეიძლება? გაგიკეთებ აი აქ. მიდი აბა გამიკეთე კიბე. ხალხო, ბუხარი სამი საწოლი. ვა, ვა, რა მაგარია განათებები გვერდზე. განათებები. ე, ეს ვინ ჩატეხა? ვინ უბმა? ნო. ეს მე ჩამეტეხა ხალხო და დაიმონდით დოდი. მაგარია. ეს ფანჯარა რა მაგარი ფანჯარა მაქვს და რა მაგარი მაგიდა მაქვს. აუ, რა მაგრა გაიკეთებიათ ბატონო სანდრო. ამის ქვეშ რა ხდება სანდრო? ეს წიგნებია მა. ვა, წიგნის თაროებიც გვაქვს, შეგვიძლია წავიკითხოთ ხოლმე? ხო, ოღონდ ვერ იღებ უბრალოდ. ნუ ახლა არა უშავს, მერე ავიღოთ. მაგრამ მე რა მინდა იცი ქვემოთ რა მაქვს? ბასეინი მაქვს ქვემოთ? არა. ვაუ, ეს რა მაგარი საცავია, აქ ვერავინ ვერ მოხვდება, ხო? ხო. ეგონება რომ აქ წყალია და ოპ და უცებ არა და აქ. ხო, დავკეტოთ. კი, მე რო იყოს მაგ დაიკეტო, ვერა ვერ გაიგებს, რომ ცოტა წყვილი რო არის. ხო. ეგ ის ლავა რა არის? რა ლავა? აი იქეთ, აი. რა არის ეს? ლავა, ოღონდ მე დავწვი იქეთ რაღაცები რა. აა, შენ დაწვი? ხო. აი, აჩვენე აბა შენ მეგობრებს და ვუთხარი რომ აუცილებლად გამოიწერონ შენი არხი, რომ უფრო მეტი ახალი ვიდეოები ნახონ. აი ხო მართლა ეს გამომიწერეთ მართლა. რაიმე აა. გათხარ ხო. დადგცობო მე. მა კიბეს გიკეთებ მაგას. აი, კიბეს რო გააკეთებ, მერე გამოვთოთ და ჩავაგდებ ახალი ვიდეო შემდეგი, ხო? ხო? ნასო მამა. შენ ხარ. მე კიბეს ვაკეთებ თორე. მეტს არაფერს არ ვაკეთებ გიო. ისე ხალხო რომ მითვადეთ საღამოა უკვე და დასაძინებელი ვარ ამ საწოლში. პიუ დავიძინეთ. ხალხო კარგად.